კი, ხუთო შემინდა ვქვა, რომ ლავროვის განცხადება კიდევ უფრო კაფეოდ აჩვენებს იმას, რომ სტრატეგიული, ასე ვთქვათ, ხედვა არის ერთი ივანიშვილის, მისი ბანდის და ლავროვის და კრემლის. რატომ? იმიტომ რომ ისინი საუბრობენ არა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე, არა ეთნოწმენდის შედეგების შედეგად შექმნილი უკანონო ვითარების დასტაბილურობაზე ერთადერთი მეთოდით, რაც არის დევნილების დაბრუნება და არის საქართველოს იურისდიქციის აღდგენა, არამედ საუბრობენ რაღაც გამოგონილ შერიგებაზე. იმიტომ სინამდვილეში ამ კონფლიქტს ისინი აფასებენ როგორც ეთნო კომპლექსი. ეს არის რუსული ხედვა კონფლიქტის, ხო? ისინი საუბრობენ არა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციაზე, როგორც ხილვათან მიმართებაში, დონას 2008 წელთან მიმართებაში, ისე 92-13 წელთან მიმართებაში. საუბრობენ ეგრეთ წოდებულ ეთნო კონფლიქტზე, სადაც არსებობს ორი მხარე, ქართული მხარე და არსებობს ასევე ოსური და აფხაზური მხარეები და ამით ლეგიტიმაციას ანიჭებენ ოს და აფხაზ სეპარატისტებს, რომლებიც არიან ეფექტურად მართულები, ყველა ეტაპზე იყვნენ მართულები ეფექტურად ოკუპანტის მიერ, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაციას ანიჭებენ და კონფლიქტის ხარეთ გამოყავთ. მაშინ, როდესაც სინამდვილეში არსებობს ორი მხარე კონფლიქტის და ეს არის ის რეალობა, რომელიც სამართლებრივ პოლიტიკურ დონეზე საერთაშორისო აღიარებული იყო. ეს იყო მათ შორის ქართული დიპლომატიის გამარჯვების მთავარი საფუძველი 2008 წელს შემდგომ, როდესაც არაღიარების პოლიტიკამ ძალიან წარმატებულად იმუშავა და თვით საკუთარ პრორუსულმა სახელმწიფოებმაც კი ვერ გაბედეს აღიარება როგორც ხმალის, ისე სოხუმის. და ასე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რა თქმა უნდა, ამ ხრივ ბოლო პერიოდის მანძილზე ჰააგისა და სტრასბურგის შესაბამისი გადაწყვეტილებები, სადაც ნახრად იყო ნაჩვენები, რომ ეთნოწმენდაში და კაცობრიობის დანაშაულში, ომის დანაშაულებში იყო ერთადერთი მხარე დანაშაული რუსული ოკუპანტის, არა, ნუ ოკუპანტის მხარე, სადაც ახლა სეპარატისტების მოიაზრებიან და უშუალოდ რუსული რეგულარული არმიის ქვედანაყოფებიც, რა თქმა უნდა. ასე რომ თავარი, რაც სვლის, ასე ვთქვათ, კონფლიქტის შეფასებას არის ეს, რომ ჩვენ საუბრობთ არა კონფლიქტის მხარეზე რუსეთზე, არა ოკუპანტზე, არა შადენ ეთნოწმენაზე, არამედ რაღაც გაუგებარ ომხრივ დანაშაულებზე, როდესაც ეთნოწმენდის ხვეპლი არის ქართული მხარე, როდესაც ქართული კულტურული მემკვიდრეობის ეგლები გადაღებეს და შეუცვალეს ქართული წარმომავლობა და ასე რომ მე მინდა აქვე რომ შევაჯამო, რა არის, ასე ვთქვათ, ლავროვის და ივანიშვილის დაპირება, ხო? უნდა მოხდეს შერიგება როგორც თანასწორუფლებიანი სამართლებრივი პოლიტიკური სტატუსის მქონე, ასე ვთქვათ, წარმონაქმნების საქართველოსი და ჩვენი განუყოფელი ნაწილების. ეს არის, რა თქმა უნდა, ანტიქართული ნაბიჯი კი არა, არის ხო, თავისი განცხადებებით ეს ადამიანები ყოველთვის იმეორებენ, იგივე ფილიპე მახარაძის, იგივე სხვა ქართული კომუნისტების, რომლებმაც უღალატეს საქართველოს და მოახდინეს ოკუპაცია, ნარატივებს მე ერთ მაგალითს მოვიყვან. ივანიშვილი, რასაც აცხადებდა ბოდიშის მოხდის კუთხით, იგივე ფილიპე მახარაძეს უწერია ზუსტად იგივე, როდესაც საუბრობდა, რომ თუ მე ოს გლეხებს უნდა მოუხადოთ ბოდიში პირველ რესპუბლიკის დროს, როდესაც მოხდა ეთნოწმენდა ქართველების და ამის შემდგომ შეეცადნენ, ანუ პროვოცირებული იყო მაშინ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი და ცდილობდნენ საქართველოს კანონიერ ხელისუფლების გადატრიალებას ნოეჟორდანიას ხელმძღვანელობით რუსები და იგივე ნარატივი აქვს ფილიპე მახარაძეს, რომ თურმე ოს გლეხების ეს ხალხი გავახუეთ და თურმე ბოდიში გვაქვს მოსახლეები. და აქ მე ეცაც დავამატებდი, იმიტომ რომ ნაცნობოზრობის ამდენი იყო ეს ფრაზა, როგორც ყოველთვის არჩეული აქვს ივანიშვილს, თავარსამზე ჩვენი პარტია და ისაუბრა კახეთში მან ვაზის გაჩეხვაზე და ისაუბრა ნაცნობოზრობის დანაშაულებზე. ამ ადამიანმა კარგად უნდა გაიგოს, რომ კახეთი იყო გავერანებული, გაპარტახებული და კახეთში მოხდა აღორძინება, მათ შორის ტურისტული ვიზიტულობის ცენტრი გახდა, ქართული, მათ შორის ღვინის კულტურას გავითარდა, შატოები აშენდა, სასტუმროების კომპლექსების მაშინ დაიწყო შენებლობა ჩვენი ხელისუფლების დროს და ჩვენი ხელისუფლების ბოლო წელს 2012 წელს საექსპორტო ღვინის ფასი იყო 3.5 დოლარი და 12 წელს მერე არის ფასი 2.2 დოლარი. ქართული გლეხები, კახელი მეღვინეები რადგენში არიან, კარგად ვიცით, ამას უყურებთ ხოლმე ყოველ წელს სამწუხაროდ თრთველის დროს და მათ შორის მე მას უნდა შევახსენო, რომ სწორედ მიხელ სააკაშვილმა თავის საწნახელში მოიწვია პოლიტიკური ხელმძღვანელები და ქართულ ღვინოს თუ ვინმე აპიარებდა და ქართულ ღვინოს საერთაშორისო ცნობადობას თუ ვინმე უზრდიდა, იყო სწორედ ეს, რომ ჩვენი ხელისუფლება ერთადერთი რომ რუსეთს მიაბეს და როგორც 80-იან წლებში იყო ცნობილი ქართული ღვინო იმით, რომ ფალსიფიკაციას ახდენენ და იმ ღვინოს, რომელსაც შეუძლია იყოს უმაღლესი კლასის ღვინო, სპეციალურ დონეს უგდებდნენ, იგივე ხდება დღეს რუსულ ბაზარზე. მე მითხრა ერთსაც დავამატებდი აი გუჩი სურათი დადო ჩემმა Facebook მეგობარმა და ძალიან ნათელია როგორ უყურებენ კახეს და როგორ უყურებენ ჩვენს ისტორიას. ეს ადამიანი კუდი გორას ფთა იყო გადაჭრილი შუაზე და იქ ხოცი ბობოლების სახლი არის დადგმული. აი ესე უყურებენ ისინი ისტორიას, ამიტომ საკუთარ ისტორიას არც ისნობენ. აღა მახმათხანი და შახმასი ვინ არის ივანიშვილმა არც იცის და ეხლა ზუიად გამსახურდია ვერაპოსტავა და კაკუცა ჩოლოყაში რო ყოლია პატრიოტი პოლიტიკოსები ჩვენ ქვეყანაში, ხო? და გამოდის ივანიშვილი და კობახიძე და პატრიოტიზებები თავს ამადამენ უბრალოდ ჩვენი ქვეყნის კულტურა და ისტორია არის ან ელემენტარულ დონეზე. შახმასი არ უზე რიგითმა სკოლის მოსწავლემაც იცის და აღა მახმათხანი რა გასწორებს კონდეს როგორც მინიმუმ კულტურულ ძეგლებს მაინც გაუფრთხილდებოდნენ. ნუ ამაზე არ ვსაუბრობ, რა თქმა უნდა.